다소할타 로마트 아이가리 괜히 가사길이 로라가 자가이 피크론 마고 오세마 수가드 모 수다과 다과 다에 베 네베 나카레 소펠스 달리엔 괴신이 자자시 먹게 텔레그램으로 라가차 하마우리 모이스는 단자르마 가이아로산다 운다 자 먹게 틀로기니다 ომისა და დაძაბულობის გარდა საოკუპაციო ზონთამდებარე სოფელ კნოლებში ზამთრის ასეშინიათ. ცივ სეზონს ბადრიაშვილები შეშის მარაგის გარეშე ხვდებიან, მათ ისევე როგორც კნოლეველების დიდ უმრავლესობას ზამთარში გათბობა ძირითადად საკუთარ ბაღებში აჩეხილი ხეხილის ხარჯზე უწევთ. აქ ელექტროენერგიაც იშვიათად აქვთ, ინდივიდუალურ გამრიცხველიანება ჯერ არ მომხდარა, ამიტომ კნოლევის მოსახლეობას ცხოვრება ხშირად სანთლის შუქზე უწევს. შეშა არა გვაქვს. საჭმელები ძალიან მიჭირს, არაფერი აქ საყიდგასაყიდი არ არის. როვიყიდოდა ჩამოთრამი ამოხუცებულ ხალხმა დაუბერდი და ეს სიბერე უკვე ძალიან ცუდი ყოფილა და ვეღარ აღარა გვაქვს ჯანი გონი რომ ან წავიდეთ რაიონში და ვიყიდოთ და მოვიტან გაზის ბალონი არა მაქვს მე მეზობლისგან ვითხოვე პატარა გაზი რო არის და იმას ხმარო კნოლებში ასჯერათ, რომ სოფლის გაზიფიცირება შესაძლებელია, თუმცა ამბობენ, რომ ბუნებრივი აირი მათთვის დიდი შეღავათი იქნება და ბევრ პრობლემას მოუგვარებს. კახა ბადრიაშვილი უკვე წლები ამღუმელი თვება და მასალად საკუთარ ეზოში მოგროვებულ კაკლის ნაჭუჭებსა და ტოტებს იყენებს. თუ პატარა რაღაცა ვიშორი შეშეძლო, წერა შეშას თუ მოვიტან რამესა, აი ეს ამოვიტანი პატარა გურითავზე ჯამდა. საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებში, მათ შორის კნოლებში, სამთავრობო კომისია უკვე ჩავიდა. ბატა ზაქარიაშვილი და დავით ნარმანია მოსახლეობას ნოემბრიდან გაზიფიცირების პროცესის დაწყებას მანამდე კი ზამთარში შეშის უზრუნველყოფას დაპირდნენ. მინისტრთა კაბინეტის წევრები ამბობენ, რომ ამ სოფლებში წყლის ჭაბურღილებზე მუშაობაც დაიწყო. ელექტროენერგიის ინდივიდუალური გამრიცხველიანების პროცესსაც სახელმწიფო დააფინანსებს. ვიდრე სამთავრობო კომისია საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებს ზამთრისათვის მოსამზადებელ სამუშაოებს შეხმარება, მოსახლეობა შეშის დამზადებას ჩვეულ რეჟიმში საკუთარი ხეხილის ბაღების გაჩეხვის ხარჯზე აგრძელებს.